და უმდიმესი სტატისტიკა, რომელსაც ჩინეთის საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს, საქართველოში გასულ წელს უგზო-უკვლოდ 159 ადამიანი დაიკარგა. მათგან 89 მოიძებნა, 16 გარდაცვლილია ნაპოვნი, 60 ისევ დაკარგულად ითვლება. დაკარგულთა შორის ყველაზე მეტი 65 ადამიანი 20-დან 45 წლამდე ადამიანია. რატომ იკარგებიან ადამიანები საქართველოში, რას ყვებიან დაკარგულთა ოჯახის წევრები? ნინა მაჩაბელი ესაუბრა მათ და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. გისმენინა. სტატისტიკა, რომელიც ახლა თქვენ მაყურებელს გააცანით, ნამდვილად საყურადღებოა. ეს სტატისტიკა გამოაქვეყნა შინაგან საქმეთა სამინისტროს და სამინისტრომ და არის ოფიციალური მონაცემები. ადამიანები იკარგებიან საქართველოს ყველა რეგიონში, თუმცა ბუნდოვანია ხოლმე ძირითად შემთხვევაში მათი დაკარგვის მიზეზები. ერთ-ერთი დაკარგული მამაკაცი, რომლის ოჯახის წევრსაც დღეს ვესაუბრეთ, არის კობა ბაკურაძე, რომელიც 2017 წლის 4 ივნისს დაიკარგა ბათუმში. მას ეძებდნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თუმცა მოგვიანებით, როგორც ოჯახი გვიმტკიცებს, შეწყდა სამძებრო სამუშაოები და ამ მამაკაც უგზო-უკვლოდ დაკარგული სტატუსი მიენიჭა. ოფიციალური ვერსია, რაზეც მუშაობდნენ საგამოძიებო სამსახურები, იყო ის, რომ მამაკაცი ზღვაში შევიდა და დაიღუპა, თუმცა ამ ვერსიის არ შეერა. თავად ოჯახს დაკარგული მამაკაცის ძმა გვიყვება, რომ საკმაოდ ბევრი შეუსაბამობა არსებობს საქმეში, მათ შორის ბულვარში ნაპოვნი ფეხსაცმელი, რომელზეც ამბობდა გამოძიება, რომ ეს ეკუთვნოდა სწორედ დაკარგულ მამაკაცს. მიუხედავად ამისა, ოჯახი ამბობს, რომ ეს ფეხსაცმელი არ იყო ამ მამაკაცის. და საკმაოდ სხვა დეტალებზე საუბრობენ, საკმაოდ ბუნდოვანი ვერსიები არსებობს. ამავდროულად ადგილობრივებს აქვთ განსხვავებული მოსაზრებები, როგორც ოჯახი გვიყვება, თუ რა შეიძლება მომხდარიყო. დაუჯერებელია ცოტა, რომ აი ის ვერსია, რაც ოფიციალურად გააჟღერეს, რომ შევიდა და დაიხჭო. იმ დროს, იმ დღეს კი კობა საერთოდ არ ყოფილა ზღვის პირზე, იყო სარფში ოჯახთან ერთად. ერთადერთი რაც დაგხვდა, ეს იყო ის, რა ქვია, ფეხსაცმელმა ეჭვი გამოიწვია, იმიტომ რომ არ იყო ის ზომა და არ იყო ის, რასაც ის იწმევდა ხოლმე. ასევე ეჭვბადებს ის, რომ ბულვარში არც ერთი ვიდეო კამერა არ მუშაობს. არის ვერსია ასეთი, რომ შეიძლება აი სკუტერმა დაეჯახა, შეიძლება თავში დაეჯახა და გათიშა. ნუ ამ ვერსიას რო დავეყრდნოთ, მაშინ გამორიყავდა სხვა, ხო? მეორე ვერსიას ამბობენ, რომ გაიტაცესო, ვის უნდა გაიტაცა? და რატომ? მევალე მაგას არ ყავდა, ბიზნესი მაგას არ ქონდა. ოდესღაც აი ამას ყველაფერს ნათელი მოეფინება. ეხლა შეიძლება ვიღაცა იცის, მაგრამ არ ამბობს და რაღაცაში არის საქმე. რომ ვეკითხები ოფიციალურად, ესა რა ქვია, რომ ამბობთ დაიხჭო, დაწერეთ, ვერ დავწერთ მაგას, თუ ცხედარი არ გამორიყაო. ალბათ უგზო-უკვლოდ დაკარგული, მაშინ უნდა გააგრძელოთ, მე ვთქარი, რომ კაცი უგზო-უკვლოდ დაიკარგა და ვსიო. კიდევ ერთი დაკარგული მამაკაცი 67 წლის თამაზ აივაზოვია, ის 2019 წელს დაიკარგა ერთ-ერთი კლინიკიდან. როგორც ოჯახი გვიყვება, ორთაჭალის ერთ-ერთ საავადმყოფოში მამაკაც ჩაუტარეს ოპერაცია. ოპერაციის ჩატარებიდან ორ დღეში კი ოჯახს დაურეკეს კლინიკიდან და უთხრეს, რომ მამაკაცი გაიქცა. ამის შემდეგ დაიწყო საგამოძიებო მოქმედებები, სამძებრო ღონისძიებები ტარდება, როგორც ოჯახმა გვითხრა, თუმცა ამ დრომდე მას ეძებენ. ამოიღეს თუ არა კამერის ჩანაწერები, ან საერთოდ რა სამძებრო ღონისძიებები გაატარა, შესაბამისმა უწყებამ ეს ამ დროისთვის უცნობია. ოპერაცია ხონდა გაკეთებული და მესამე დღეს გაიქცა. ეგრეთ 12 საათი იყო. ო დამირეკეს. რო ბიჭაჩენი აღარ არისო და რო ურ არ არის მეთქი და. მე მგონა დაიღუპა რა. და არა, გაიპარა სამოწყობოდან წავიდა. დავდიოდი იქაც, მილიციაში მარმარი და მივდიოდი, მიბარებდნენ რამე, ყველაფერი უყვებოდი, ან როგორ ანაირად გაიქცა. რამე თვითონ პოლიციაც კი იყო. სამოწყობოში მოვიდნენ, მთელი ისენი მაიყვანეს, რომ და ესე მადი შავნაბადა რა, და ეგრ შავნაბადაზე ამოდის იქ და აი ეგრ მთელი ჯარიო თუ სპეცნაზი გაუშვეს, აი ეგრ სუეძებდნენ. თუ აკეთ არ არისო, იქ ეძებდნენ, არ არისო, ჩასული არ არის, კამერები უყენო, ჩასული არ არის ფეხით. მივდივარ ხოლმე, ვაკითხავ ხოლმე, ძებნაშია, ესე მეუნებია. დაკარგული ადამიანების მონაცემების შეგროვება 1973 წლიდან დაიწყო და სწორედ 1973 წლის 1 იანვრიდან 2023 წლის ჩათვლით დაკარგულია 6571 ადამიანი, 5549 ნაპოვნია, ხოლო 1022 ადამიანს ამ დრომდე ეძებენ.